ახალ გამობრძანდება ეს ქალბატონი ვენერა სპეისი აქ. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი წარმოგიდგენთ. ქალბატონებო, მცირე ბიზნესისას და ადამიანის რესურსების განვითარების მართებულად სპეციალისტი ვიკენტი თვალგზელიშვილი. ყოველ შაბათ-კვირას. რამდენად სანდოები არიან? ძალიან სანდოები არიან. თავისი საქმის პროფესიონალები არიან ქალბატონო ვენერა. იშრისა წამაყაყაჩო მე მიხო და მარო. გამაახალგაზრდებელ ელექსირზე თუ გსმენიათ რამე. ძალიან მცირე რაოდენობითაა გამოსული. აი ეგ ელექსირი უნდა მომიტანოთ. ჩვენა თანახმავა ხო. არ იქნება და ხო ვუთხარი რაც იქნება. არ იქნება და თქვენც არ იქნებით. და შენც. ყოველ შაბათ-კვირას 22 საათზე მიხო და მარო რუსთავი ორზე.